Și pe se beta maxi se haube. Ce îmi dă să am țuharul, gahma urebului, companiei ETT director. Când a venit jurnalistul Jurnalistepsta, mi-a dat gaugetul, era unul din nimic. Am marteva, am cartul banc tanda, ce în compania asta, dacă au și rebu, tema asta mi-a marteva și. Pirul Rixi mi-a dat unișnu, da, Hasgas mi-a dat unișnu, rom, 3MD, ce în compania asta, am Petamax, arțerti tetri, arțerti lari, arți nahdi angariș s-au rebit, arți. Dacă tu angariș s-au rebit, arți raime, da, ma te vid tu, schoasa, s-a credit o angarișe pe zec, cartul bancii s-a gândit în armii uria. Este vreodat, hazgas mi s-a tus. Am și îndec, ce veți te biro, mocle rezume ca vache tu. Dar tot am proces în dacă au și repit. În tom rom, albat, vreau să interesi spero, ca mulți, vreau să-i mai clăgit hat, irul la tavar. Ai am situația și, vreau da gimbalut. Dacă mă tocă cu situația și nervii lovis hrib, mă grav, este biro maximal urat, mă cred că se gheba tagisnat, rașiaris sakme. Cartul Banctan, ce în toate companiile este istoria, dar e scoa, urieta se ertițel, se rodesați, asta pe putea este cartul Americului Banchei, Absolut Banchei, omul să-ți mai dau dechi garantat, mașini. Ce mi compania ca Unitex și o am cărnis cu la zidi sam și neblu compania, romelița a controlului da, sam și neblu sectorul este tifmis or mesameț. Da, da, ude chit garantat banc, romelmeț, ce mi-a zrit. Sagma udusin disot moic sa da, imis magiura tromad lobeit cu a, tak bi hadagam, telicone bebi, angarișe bi da, se șem de gase, șem de gama, gamoițuia companii ziani. Sacmă o seriozul zian. Tu ar ce autorit imasrom, practicul la Dangrevis Piras Mihuana, compania da, ac sau bariera de smart o companie, probleme, ziam companie sucan, it ga asobit obinadre. Am și îndeg, procese vise ganui tardarum, Absolut Banki, active, pasive, bigada ibara, cartul banc, ma da, ce în conda este tișet, am hoiva cartul banc, tan, mașini de hemzone, lubasnarum, armiu martaudi, mesa sa martlus, armiu hodi, ziani sa nazgaure bas, Absolut Banki zgan, omel zianic, udauari, da, el tip, patara chartu amin da gava keto, tres cartu banki, dar smunda, rad sudira miaris, adagada, nu se va misat, uceb moulod nela, da de burli, adaga, romesat, cem compania arim sa hure. Es patara chartu. Magram odhtliani, ასე თქვა, შეპირებების დაიმის ფონზე ქართულ ბანკთან ვერ იქნა მიღწეული საბოლოო შეთანხმება, იმიტომ რომ ოდესაც ხელშეკრულების ხელმოწერამდე მიდიოდით, მე რაღაც გაუგებარი მიზეზებით იცვლებოდა ადმინისტრაციები ქართულ ბანკში. შემდეგ ძალიან მარტივად გაშვებული იქნა ჩვენგან სასამართლო გასაჩივრების ვადა. ამის შემდეგ მე მომიწია საპრობილეში ყოფნა, დასამარლი არ არის. Pentru că în compania și ertert obiecte, ormuz da hutii dan ertert obiecte, mohta ce mi se stoma i hoes, romeli sabe disero și stoma i se hoat, ura treba bidan tu, da neșa ulebri, gulgri lobidan gamon dinare, da și sa vam isat, a omoștind da zara le bulim, o cala che, via gahma urda, rom atcert hut meger da otcer i ho bine bio gahi dulio, zara li sori. Sul ormozdarva episodul ikna da destule burli samiatas hutasi binidan romele sa ceni compania așenib da ese ce îmbrali iho imitom rom compania sul plobelit smevi havida directorit smevi havida im compania și turame tsudi mohta es pirul nixi misi hemzvaneli zbralia argau cevi var pasuhis geblobas arts adamianurs arts moralurs arts amartlebrius nu ragat moaher heisero titkmis or mesame damde Mova Gavistum Reis, Tazara Lebulebi, Ahlubit Ruana Hevari Milionis, Rebulebis, Konebit, Tanhevit, Tazara Lebulebis, Kartu Bank, sunt gamoicina elementaruli, Ketilinebas, Aqualapesul Tavi Dava Nebota, Absolut Bank, Ismir, Sruliat Usapuzlu, Dadebuli, Adaga Moexna, Mdres Albat este mačul Eșoris, Arik Neboda, Salapara, Komagra, ce-am dat Samcu Harot, este Armohta. Ce-am dat Samcu Harot? Mă cem viroba și eu asurle cartusen, ar micivlie sa samatluși, ar mi martau sa samatluși, tunca matșie cere sa samatluți armoeba, ureta sertice, da, mi se
საშუალებაც კი არ მომეცა და მხოლოდ 2008 წელს დადგინდა ქართულ ბანკი აბსოლუტ ბანკის უფლება მონაცვლად. ეხლა თუ ვინმე მეტყვის იმას, რომ 2001 წლის აპრილიდან 2008 წლის მაისამდე სასამართლომ ვერ მიაგნო ქართულ ბანკის ოფისს, ნუ ცოტა უხერხული იქნება ამაზე საუბარი. Da, ისევ მათ განაახლეს ეს სასამართლო დავა, საპროპილიდან მიმიყვანეს სასამართლოზე, ძალიან გასაკვირი იყო ესა ჩემთვის, მაგრამ შემდგომ, როდესაც ჩემს მიერ წარდგენილი იქნა შესაგებელი არგუმენტები იმაზე, რომ გაღმამოდავეს, გამოღმა შეედავეს პოზიცია აქვს კარტოს და პირიქით იქით ვითხოვმე ზიანის ანაზღაურებას აბსოლუტ ბანკიდან, კიდევ ერთხელ ხაზგასმით უსვა, მაგრამ ვინაიდან ქართულ დადგინდა თავისივე სურვილით აბსოლუტ ბანკის უფლება მონაცვლად, შესაბამისად ჩემი უფლება იყო, რომ მისთვის მიმემართა ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით და ბანკმა გაითხოვა თავის არჩელი უკან ორი დღის შემდეგ. ეხლა თქვენს თუ ბევრი ბანკი იცით, ალბათ ქონიათ ბანკებთან ურთიერთობა, რომ თავისი სურვილით ბანკს თანხის მოთხოვნაზე უარი ეთქვას. ანუ ამის უკან იყო ალბათ შიში იმისი, რომ ზიანის ანაზღაურება რეალურად მათ მოუწევდათ. Არც ამის შემდეგ არ გამიგრძელებია სასამართლო დავა. შემდეგ, როდესაც გამოვედი საპროპილედან მათივე სურვილით ქართულში, შევხვდი მე რამოდენიმე ხელმძღვანელს და მოხდა ისეთი რამე, რომ ეხლა თუ გინდა ყადაღებს მოგიხსნით, ანუ ეხლა სასაცილო იყო 10 წლის შემდეგ ყადაღის მოხსნაზე საუბარი და რაიმე სხვა შემოთავაზება მათგან არ ყოფილა, იყო ესეთი რამე, რომ ჩვენ აუცილებლად დამჯერ ღონისძიებებს გავატარეთ ჩვენს მიმართო და უბრალოდ არაფერი შესაძლებელი შევიტანე სასამართლოში. ეს იყო სასამართლო დავა, რომელზედაც მე მხოლოდ პასუხს ვცემდი აბსოლუტ ბანკის და ქართულ მიერ წამოყენებულ პრეტენზიებს. Ну, მას შემდეგ რაც ეს იყო 2011 წლის მარტში. Ბევრად უფრო ადრე, ვიდრე ბატონო ბიძინამ განაცხადა, რომ პოლიტიკაში აპირებდა მოსვლას. Ამის შემდეგ იყო რამოდენიმე მცდელობა ჩემი შეხვედროდი ბატონო და ჯავახიშვილს ამეხსნა სიტუაცია, იმიტომ რომ სიტუაცია ცოტა უფრო სხვა განზომილებაში გადადიოდა. Ну, ვერ მივიღე მისგან ამის სურვილი და ამის შემდეგ შევხვდით ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მე მქონდა პირადად შეხვედრა, დაზარალებულების რამოდენიმე წარმომადგენელი იყო ამ შეხვედრაზე, სადაც სუფთად ადამიანურად ყოველგვარი A პუნქტის და B პუნქტის და ყოველგვარი სასამართლოს ინსინუაციების გარეშე ვისაუბრეთ და მე უბრალოდ მოუყევი ის, რაც იყო, რაც მოხდა სუფთად ადამიანურად და ჩემთვის სასიამოვნო იყო, რომ მან ეს გაიგო. შემდეგ ალბათ დაადასტურებს, რომ მიუტრიალდა იმ დაზარალებულების წარმომადგენლებს, რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ და თქვა, რომ მე ვთვლი, რომ ეს ადამიანი მართალი არისო, მაგრამ შეთანხმება იქ ვერ მოხდა. მანამდე ჩართვას გავაკეთებ, რომ მედიატორი ამ შეთანხმების, ამ შეხვედრის იყო ქალბატონი თინახი დაშელი და ბატონო ბიძინამ განაცხადა, რომ რახან საქმე სასამართლოში იყო, მე გამეგრძელებია სასამართლო დავა და თუ ამ სასამართლოს მოვიგებდი, ნუ შესაბამისად ქართულს დაეკისრებოდა ეს თანხა და იგი ამ თანხას გადაიხდით. $15 million. ასე წამოვედით ბატონო ბიძინას ოფისიდან, დავემშვიდობეთ. რა თქმა უნდა, ამ შეხვედრას ჩემთან ოფისში ელოდებოდა ასობით ადამიანი. მე მათ აუხსენი, რომ პრაქტიკულად შეთანხმება ვერ შედგა იმაზე, რომ ყოფილიყო რაღაც საკრედიტო დაფინანსება და უნდა გავაგრძელოთ სასამართლოს გზით. ვსიბობ, რაც შეიძლება მოკლე თავხსნა. Da, zustat na hevar saatchi ofishi dareka kalbatonma tinakhi da shelma selektorze da marto ro ar mesaubra mastan da vatik bevri khalkhi igo da tsarmoshobili igo ragas kitkhis nishnebi isedat sakmaresat ari kitkhis nishnebi chems garshemo akhedan gaomdinare ubro davachini khelis selektors da qolas gasagornat kalbatonma tinam sitqa sitqo chemile gadmogtset tva ro batonma bidzinam gadaqvita am sesxis motsema ამ დაზარალებული მოსახლეებისათვის მალხაც შეუძლია გააგრძელოს ეს სასამართლოს დავა, ეს მისი უფლება არის და ამას თვითონ გადაწყვიტოსო და შესაბამისად მიბრძანდეს ბატონო და ჯავახიშვილთან და თუ რაიმე პრობლემა იქნება დავკავშირებოდი მას. ეს იყო 7 აპრილი ამა წლის 2000
ამაწლის 9 აპრილს მივიღე მე შეტყობინება ბატონი ბიძინას დივნისაგან, ქალბატონი დეასგან, რომ ბატონი ნოდა ჯავახიშვილი მელოდებოდა და უნდა შევხვედროდით მას. Ну, შევხვდით ბატონ ნოდარს, არ წავსულ ვარ მე დაზარალებული ქალბატონებთან ერთად, როგორც ის ამო. Ერთ-ერთი ჩვენი დაზარალებული ორნი ვიყავით, სამნი ვიყავით იქა შეხვედრაზე. Da, ჩემ და გასაკვირად ბატონ ნოდარიც საშინლად აღშფოთდა, რომ მის გარეშე მოხდა გადაწყვეტილების მიღება. Ну, პირველ შეხვედრა მეტნაკლებად არასასურველი შედეგი დამთავრდა. Შემდეგ მე დაურეკე ქალბატონ თინას და უთხარი რაღაც გაუგებრობა ეთყობა, იმიტომ რომ არ არის საქმის ქურში ალბათ ბატონ ნოდარი თქო და შემდეგ შეხვედრაზე უკვე მან განაცხადა, რომ ბატონი ბიძინას გადასაწყვეტია და რომ ის კი არის წინააღმდეგი საერთოდ ამ კრედიტის გაცემის, მაგრამ ნუ ეს არის ბატონი ბიძინას გადასაწყვეტი. Ანუ აი მოკლედ აგიხსენით ეხა ეს ისტორია რაც იყო ამასთან დაკავშირებით. Ამის შემდეგ სამი თვის განმავლობაში ბანკში ნუ 24 საათიან რეჟიმში შეიძლება ითქვას იყო მუშაობა ბანკის თანამშრომლებთან ერთად, საკრედიტო თანამშრომლებთან ერთად, აი ამ პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით. გავიარეთ ყველა ინსტანცია. დაწყებული საკრედიტო დეპარტამენტით, სამშენებლო ექსპერტიზით, შემოსავალ გასავლის ექსპერტიზით, შესაბამისად რისკების ექსპერტიზით, იურიდიული ექსპერტიზით და 9 ივლისს ქართულ ბანკის საკრედიტო საბჭო მიიღო გადაწყვეტილება გარკვეული პირობებით ამ სესხის. Ხო, მანამდე იყო საკრედიტო საბჭოს გადაწყვეტილება, სადაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება 10 მილიონი ამერიკული დოლარის გამოყოფაზე ამ დაზარალებულებთან მიმართებაში და ბატონო? დიახ, საკრედიტო საბჭოს გადაწყვეტილება არის აი ეს. ამის შემდეგ მეორე დღეს გაფორმდა გენერალური ხელშეკრულება ბატონ ნოდარ ჯავახიშვილთან, ანუ ქართულ ბანკთან ნოდარ ჯავახიშვილის სახით შემიძლია წარმოგიდგინოთ ეს გენერალური ხელშეკრულება. სადაც ამ გენერალურ ხელშეკრულებაში არის მოხლი ერთი ხელშეკრულებისაგან წარმოადგენს კლიენტის წერილობითი, ანუ ჩვენი წერილობითი განაცხადი საფუძველზე ბანკი უფლებამოსილია ცალკე გაფორმებული ხელშეკრულებით გასცეს კრედიტი. General credit ხელშეკრულების ლიმიტი შეადგენს 10 მილიონ აშშ დოლარს. ესეც მოცემული არის აი ამ გენერალურ ხელშეკრულებაში. შემდეგ არის საჯარიმო სანქციები, იმ შემთხვევაში თუ რაღაცას ჩვენ არასწორად გავაკეთებთ. კი, განგი მართო. არა, გენერალურ ხელშეკრულებას არის ჩარჩო ხელშეკრულება, ეს არის საბაზისო ხელშეკრულება, სადაც არის ორმხრივი ვალდებულება. აქ არის ვალდებულება, რომ ჩვენ უნდა შეგვესრულებია საკრედიტო საბჭოს მიერ ჩამოწერილი ვალდებულებები. გარდა ამისა, წარმოგვიდგინა უნდა წარმოგვიდგინა ბანკში 317 დაზარალებულის ერთიანი ნოტარიალური გადაწყვეტილება, რომ შეპესე ბეტამაქსის დამფუძნებლები და მისი დირექტორები არიან აი ამ დაზარალებულების ნდობით აღჭურვილი პირები. ეს იყო და ეს. ეხლა რა პირობები იყო საკრედიტო საბჭოს გადაწყვეტილებაში? საკრედიტო საბჭო. კი, მოგახსენებ. კი, მოგახსენებ. უნდა წარმოგვიდგინა ეს თავისთავად 317 დაზარალებულის ნოტარიალურად დამოწმებული ხელმოწერები. უბრალოდ მე შემიძლია დაჩვენოთ კრების ოქმით. დამოწმებული და ეს ნოტარიალურად დამოწმებული ხელშეკრულებები უბრალოდ 1000 გვერდზე მეტი არის და აქ მოტანა ცოტა, ну, თუ ვინმეს დაინტერესებს, ჩვენთან ოფისში პრობლემა არ არის, მოძანდებით და გაჩვენებთ მას. შემდეგ უნდა მიგვეტანა სამშენებლო ნებართვები და პროექტები. იმიტომ რომ აქვე შემიძლია გაჩვენოთ ეს სამშენებლო პროექტები და ნებართვები და ჩემი პირადი თავდებობა 10 მილიონი სესხლის პასუხისგებლობაზე. ჩემი შვილის პირადი თავდებობა 10 მილიონის პირების მაზე, რა ქვია, თავდებობაზე და ამის შემდეგ უკვე გენერალური ხელშეკრულება შედიოდა ძალაში. ამის შემდეგ უნდა გაფორმებულიყო საკრედიტო ხელშეკრულება. ეს არის ძალიან მარტივი პირობები,
შემდეგ რაღაც უფრო დეტალურად განმარტავ ამას და მოგახსენებთ რომ ეს ხდება 10 ივლისს, როდესაც ბოლო დღე იყო აუქციონის ან ქართულ ბანკთან დაკავშირებულ მოვლენებთან დაკავშირებით. 10-ში ბატონი ნოდარი შეხვდა არა მარტო მე, არამედ დაახლოებით 50-მდე დაზარალებულს, ეს იყო ქართულ ბანკის ფოიეში. დაინტერესებულ მხარეს შეუძლია ქართულ ბანკს აქვს იქ ტელეკამერები და შესაძლებელია გადაახვიონ და ნახონ 10-ში 6 საათზე იყო თუ არა ეს შეხვედრა, სადაც მან თქვა, რომ ბანკმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ საკმაოდ დიდი შრომის და მართლა ბანკის თანამშრომლებთან პირდაპირ შემილია თქვა, რომ ეს არის ნამდვილად დიდი შრომის შედეგად, მივახციეთ გადაწყვეტილებას. ვარიანტი, რომელიც ბანკმა შეარჩიეს, იყო მათ მიერ შერჩეული ვარიანტი, რომ იგი ავიდოდა ბატონ ბიზნესთან, შეუთანხმდებოდა მას და შესაბამისად მეორე დღეს მივიღებდით უკვე გადაწყვეტილებას და გენერალურ ხაზში. ხო, მე გეუბნებით იმ სიტყვებს, კი, გასაგებია, როდესაც დავიწყეთ ეს პროექტი, მაშინ ბატონი ბიზნა იყო ბანკის დამფუძნებელი და შემდგომში უკვე ბატონ ნოდარის სიტყვებს ვიმეორებ მე, რაც იყო და როგორც იყო. მაგრამ ეს უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბატონ ნოდარმა ბოლოს თქვა, რომ ხვალიდან შეიძლება ისინი აღარ იყვნენ ბანკში, შეიძლება აქ მოვიდეს ახალი ადმინისტრაცია, რომ მათ ყველაფერი გააკეთეს, რაც უნდა გააკეთებიათ და შესაბამისად ჩვენ გაგვიგრძელებია უკვე ურთიერთობა ახალ ადმინისტრაციასთან. რომელობ სიტყვა სიტყვით მის და ასეთი განწყობაც იყო ქართულში. 12 ივლისს ჩავატარეთ დაზარალებულს აკრება, 12 ივლისი იყო ესა, და 14-ში, როდესაც შეგროვდა დაახლოებით 290 ხელმოწერა აი დაზარალებულების, დაჩენილი იყო რამოდენიმე ხელმოწერა, მივედით ახალ ადმინისტრაციასთან. მაშინ პირველად ნახე ბატონი ზარქოა და შესაბამისად აუხსენით, რასთან ჰქონდა საქმე, რა იყო ეს ისტორია, რასაც ახლა გეუბნებით. ზუსტად აუხსენი მას სიტყვა სიტყვით. მან მოითხოვა რამოდენიმე დღე, დაუძახა საკრედიტოში კორპორატიულ ბანკს, მოითხოვა რამოდენიმე დღე და სამი დღის შემდეგ შემოგეხმიანებით და გეტყვით ჩვენ გადაწყვეტილებას. ჩვენ მათ შეთავაზეთ ასეთი варіанти, რომ ვინაიდან დროში ვართ ძალიან ლიმიტირებული და ამ შემთხვევაში დრო ძალიან სერიოზული ფაქტორი არის ჩვენთან მიმართებაში. იპოთეკით უნდა დატვირთულიყო 25000 კვადრატული მეტრი ბანკის სასარგებლოდ და არ უნდა დატვირთულიყო იპოთეკით დაზარალებულების ფართი ბანკის სასარგებლოდ. შესაბამისად შეთავაზეთ, რომ ეს დაზარალებულების ფართის დავტვირთოთ ბანკის სასარგებლოდ და შესაბამისად რამდენ ინდივიდუალურ ხელშეკრულებასაც მოვიტანთ, ამას თავისი დრო ჭირდება, ეტაპობრივად გამოვათავისუფლოთ ეს იპოთეკებიდან. ანუ უზრუნველყოფა გაიზრდებოდა ბანკისთვის და მე მგონი ეს მისაღები უნდა იყოს თქვენთვის. შესაბამისად უნდა გაფორმებულიყო ორი შვილობილი კომპანია, ესესხი უნდა გაყოფილიყო სამ ნაწილად და აი ამ დროის ფაქტორიდან გამომდინარე 10 მილიონი. 10 მილიონი. ეს 15 მილიონი ცალკე თემაა. და აქ მე მინდა გითხრათ, რომ საკრედიტო საბჭომ გაგვისაზღვრა აი ამ საკრედიტო საბჭოს გადაწყვეტილების მოქმედების ძალიან მოკლე 30 დღიანი ვადა. ანუ ამ 30 დღეში უნდა ჩავტეულიყავით და თუ ამ 30 დღეში ვერ მოხდებოდა საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმება, მე რენ ვალდი ალბათ ეხა თავიდან დაიწყებოდა მე ეს ისე. ეხლა რა შეგვიძლია დღეს არსებული მდგომარეობით ჩემთვის ცოტა უცნაურ სიტუაციაში ვარ, როდესაც 23-ში დაიწყო საგრეთო ხელშეკრულებაზე ხელმოწერა. ჩვენ შევთანხმდით, რომ ხელმოწერა გაკეთებოდა მთლიან თანხაზე, მაგრამ მთლიანი თანხის მოთხოვნა არ იქნებოდა არც ყოფილა დღემდე და არც იქნება ამ მთლიანი თანხის მოთხოვნა. 24-ში ხელი მოეწერა საგრეთო ხელშეკრულებას, სადაც პირდაპირ არის პუნქტობრივად, რომ საგრეთო ხელშეკრულება არის გენერალური ხელშეკრულების ბაზაზე, მის ფარგლებში და არ გადის გენერალური ხელშეკრულების ფარგლებს გარეთ და კომპანიას იგივე ვალდებულება რჩება, რაც არის საკრედიტო საბჭოსთან მიღებული გადაწყვეტილება. და თქვენ შემიძლია ერთი პუნქტით წაგიკითხოთ, ბატონ ნოდარის ხელმოწერილი. ახო, კაი. მე შემიძლია ერთი პუნქტი გენერალური ხელშეკრულებიდან წაგიკითხოთ,
ეს არის მუხლე 2-2. ამ გენერალური ხელშეკრულების ფარგლებში კლიენტი უფლებამოსილია წინამდებარე ხელშეკრულების პირობების გათვალისწინებით გაფორმებული საკრედიტო ხელშეკრულების საფუძველზე სრულად ან ნაწილობრივ აითვისოს გენერალური ხელშეკრულების ლიმიტი. ანუ ეს უფლება ჩვენ ქონდა. ქართულ ბანკის ხელმძღვანელობას მე მგონი პირიქით არის ისინი გვადანაშაულებენ. მე უბრალოდ დღეს ეხა ძალიან ცუდია, როდესაც ითქვა რაღაცა და მე იმის რა ქვია თავის მართლების რეჟიმში უნდა ვიყო აქ. როდესაც ჩვენ მივედით 24-ში ბანკში, თქვენ მოგეხსენებათ ალბათ იმ 80 მილიონის ჩარიცხვის საკითხი, ახალმა ადმინისტრაციამ გითხრა, რომ ისინი აღარ არიან ბანკში და მიგვემართა ისევ ძველი ადმინისტრაციისთვის. მე ჩავედი საკრედიტოში, გითხარი რამე ხომ არ შეცვლილა, ჩვენ ისევ იმ პირობებზე ვართ, რა პირობებზეც ვიყავით, გითხარ იმას ის დამატებითი ხელშეკრულების, რა ქვია, პირობა, რა ჩვენ ახალ ადმინისტრაციასთან ქონდა ამ იპოთეკებთან დაკავშირებით და გითხრეს, რომ ჯერ 24 საათიანი ვადა სასამართლოდან, რომ აღდგეს უფლებამოსილება ადმინისტრაციის, მეორე დღეს რაღაც საჯარეში ქონდათ ხარვეზი და პარასკევს საღამოს ტელევიზიით მოვისმინე, რომ ქართულ ბანკში არის რაღაც დეველოპერულ კომპანიებზე გაფორმებული ხელშეკრულებები. ბატონი ნოდარის ინტერვიუ იყო კავკასიაზე, სადაც მან განმარტა, რომ ეს არის ის ხელშეკრულებები, რომლებსაც არ გაუვლიათ არც საკრედიტო საბჭო, არ გაუვლიათ ის, ანუ საბანკო პროცედურები არ არის შესრულებული და რომ მათ არ ჰქონდათ ბანკთან ადრე რაიმე ურთიერთობები და ჩავთვალე, რომ ეს ჩვენ არ გვეხება. იმიტომ რომ ჩვენ ყველა პროცედურა იმ პროცედურების დაცვით გვაქვს გავლილი, რაც ბანკმა მოითხოვა. და ორშაბათ დილით აი დოკუმენტაციასთან ერთად მივედი ქართულ ბანკში, სადაც კიბეზე დამხვდა მეცხრე არხის კორესპონდენტი ბატონი იმედა დარსალია. ნუ შემდეგ ჩემთვის საკმაოდ არასასიამოვნო კონტექსში გაჟღერებული ნასამართლები ამისთვის და ამისთვის აღარ მინდა გავიმეორო კომპანიის ახალი რაღაც თემა და შესაბამისად, რომ ქართულ ბანკმა შეიტანა სარჩელი სასამართლოში. აი ამის შემდეგ უბრალოდ მაქვს ასეთი შეკითხვა, რომ ძალიან მარტივი შეკითხვა არის. ჩვენ გვიწერია აქ ხელშეკრულებაში, რომ დავანებოთ ხელშეკრულებას უბრალოდ ადამიანურად. ძალიან მარტივი იყო ბატონი ნოდარისთვის, ან თუნდაც ქართულ ბანკისთვის, მათ როდესაც დაბრუნდნენ, ნახეს და რაღაც არ მოეწონათ, აი ამ თქვათ თეორიულად საკრედიტო ხელშეკრულებაში, პირველი რასაც აკეთებს ბანკი, უკავშირდება კლიენტს და ისინი ერთად არკვევენ ჯერ ამ სიტუაციას, ხო? მუხლი 8-ი წინამდებარე ხელშეკრულებასთან დაკავშირებით შესაძლო დავებს ხარები მოაწესრიგებენ აუცილებელი ურთიერთ მოლაპარაკებების საფუძველზე. არავითარი ურთიერთ მოლაპარაკება კი არა, პირდაპირ ტელევიზია, პირდაპირ ტელევიზიაში გაცხადებული საქმე და შემდეგ შეტანილი სარჩელი სასამართლოში. აი ეს არის ჩემთვის გაუგებარი, იმიტომ რომ დღეს აქ მე ხავ ზივარ ფაქტიურად საკრედიტო საბჭოში განსახილველ საკითხებს ვიხილავთ საქვეყნოდ. აი ეს არის გაუგებარი. ეხლა რაც შეეხება ბატონი ნოდარის არგუმენტებს, მე უსმინე. არა. არა, აუცილებლად უნდა თქვა ის არგუმენტები, რომელიც ბატონ ნოდარმა წარმოადგინა რამოდენიმე ტელევიზიაში და მე ისევ უნდა განმარტოვეს. არგუმენტი პირველი, რომ აი ამ ჩვენს კრედიტს, რომელიც კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ ეს არის სპეციფიური კრედიტი. ეს არის არასტანდარტული სესხი და ამ სესხის გაცემის გადაწყვეტილება მიღებული იქნა ბატონი ბიზინა ივანიშვილის გადაწყვეტილების შემდგომში. ეს არ არის სტანდარტული სესხი, სადაც ნებისმიერ ბანკში მიხვალ საკრედიტო განაცხადით და არც დეველოპერული პროექტი არ არის. ეს არის დაზარალებულების დახმარების პროექტი. შესაბამისად, კომპანია ბეტამაქსი არ არის მახალმოწყობას რაღაც ახალი კომპანია, როგორც ესე გაჟღერდა. ეს არის აი ამ პროექტისთვის ბანკის მოთხოვნით შექმნილი ახალი სუფთა კომპანია, რომლის დამფუძნებელიც და დირექტორიც უნდა ყოფილიყავი. მე მეთხოვე ბანკს, რომ ერთი დამფუძნებელი, ერთი დირექტორი ყოფილიყო დაზარალებულების წარმომადგენელი და ერთი დირექტორი ყოფილიყო მათი წარმომადგენელი. თავიდან თითქოს თქვეს, რომ კი ბატონო, და შემდეგ ბანკმა უარი განაცხადა, რომ ამ კომპანიის ერთ-ერთი თანადირექტორი, აი ამ ასეთი გაუგებრობების თავიდან ასაცილებლად ყოფილიყო მათი დირექტორი. მათ განმეცხადეს, რომ საკრედიტო მონიტორინგი, რაც აქვს ბანკს, საკმარისია იმისთვის, რომ გაკონტროლდეს სიტუაცია.
Argumenti pirveli, batonino daris rom instantsiebi ara gvaqs gavlili arts akredito artsis, tkven titon khedavt aris akredito khelsheguleba, aris generaluri khelsheguleba da es ori dokumenti ver sheikneboda to ar ikneboda gavlili qvela instantsia daqebuli riskebis shefasebit yuridiuli ekspertizit, samshenebuli ekspertizit, biznes gegmit da cashflow-ti da ase shemdeg da ase shemdeg. Es ari daakhlobit 1000 gverdiani dokumenti, es ar ari ragats 2-3 purtseli. Dacă interesează, obținem ce întâi noapte და da, detaliul a ce mili ați armoți din not, cuela is documentele ați ținut ar trebui niște bancși, da, is gătule vida, is haștăvri scoate vida, așeșemde că așeșemde. Șemde, meore, argumente rom se scrie gătsemuli uzurme copis gareșe. Nu, bila trotcua tarasoria, ide vertchel xasu svavrom, ezare specifiuri crediti. Ce să vom însăt, să credeți Gradat cotilebaši, pirda piradis, metitebuli, rom, uzurme opa, ikneba, samomaulo, konebebi, anu ipoteki, da itvirteba, sporti sasahlesta narsevu, teritorija ze, teksmeti atasi kvadratuli metri, samšeneblu parti, hilianzi arsebul mitis na kodze, orietas švides, ormuzda švide kvadratuli metri, ta še sabamisat, meuradi ipoteki, da itvirtebu da. Mica Romelic, ajte, am făcut ce ne-am făcut, n-am găsit acum trebuie, ar deși fa se bulia, sama samo za 15.000 dolarat, ai ama svit hodit, sama samo za 15.000 dolarat, pirvel tranș, să spazem od hodna ce ne-am conia. Ho, ubrau odgan, Marta, avem tot un rom. Švidi muhlearis, da, auțilebeli, mepikroprom, auțilebeli aris. Șemde. Ara, tu când tu s-a interesat ikneba, tu când s-a interesat, Moglet, Jarim Ebzei, Osaubari, Baton Merav Metrevel, Zgadat Semaši, Rom Titkoš, Šven, Ahalma, administracija, Mšehavati, Gagviketa, da, Bank Zdahak, Israt, Zalijan, Zime, Jarim Ebi, 0,5%, Povod, Vada, Gadat, Sile, Budreze, Meše Milija, Vrlo, Cagi, Kithota, Baton Odar, Salbat, Volonde, Argat, Ara, Cagi, Tholi, Sakreito, Hršekuleba, Sadat, Eksi, Oride, Eksi, Muhlit, Ahalma, administracija, Čem kompanijas, Roman Ganac Hadarov, Tormet procenti, Ani Jarima, Dahak, Israt, Vanu, Cameti procenti aris seschis kreditis procenti. Ta imaze naklebi jarima daakis reso, ta še sa vam isa tesaric ahali sebao argadahtis kreditis. Ome še milia sitkua sitkui caki kitkot, esaris kreditis ziritadi tanhis, liuri tormeti procenti zodinovit, ovel vada gada cilebu dres. Ta še giliat elementarului aritmetikit maskinatez. Rau prometia 0,5% ovel vada gada cilebu dres, tu tormeti procenti ovel vada gada cilebu dres. Arvici. Arvici, am ieșit de gând, bă, tot nu dar ca narcon, ia și hodra. S-a bolu, gata tot el vas, mi-i grev, ce-am dat, am tuharut, s-a samat, l-am întors, bă, tot nu dar ma, are surua, am temaze, s-a etut, și hodratski. Rodesat, chide vertre, vei meure, banc și mi-i vedit, ce au le privat, documentații, odzda at, ivlis, Bankis kibezem, hleba televizia, apatite, sakmaut, arasasururi, kontekstii, mohsenie bit. Ta șemdeg, hleba ikverum, șetanili ari, sakme, sasamartloși, a nu tkveru vormu ikceu de teha. Misula ik neboda konflikte. Rad hmunda, ki? Rodar Džavahišvili, am bobsrum, generalul Hršekuleba, esari, Čarčov Hršekuleba, vetahvebi masru, esari, Čarčov Hršekuleba. Generalul Hršekuleba, es arari za ucilebeli valdebuleba, bankistvis, sakredito Hršekulebis, gaformebis, magram a ucilebeli valdebuleba, gahteba mas, tahteboda mas šemdeg, rac AS pirobebi, romeli, čamu cerili ari, generalul Hršekuleba, šta sakredito Hršekuleba, ši, ik neboda srule, če srulebuli. Čuen mi vitanet, hvela čuen tkhel tarcebuli dokumenti, Ahalma administrația, 6-aulele documente, da, ma s-ar da cirde budak, ideu samitve, pentru a da ugebrova, carmo și oameni, ta ratom, mohda ese, mokele droși, ce este mokele droși, armoptare, es mokta orikviris ganmalubași, da, ce nu-i haut, limitire boli, ise un cartus, dueli administrații, da, nu-ți da greși, unda, dacă te bia, s-a gredit-o, hăște cu lobe, smad da guice se, se slimit. Ce nu-i haut, aneri, șehavati, ahal administrația, ce nu-i armouția. Ahiko Saubari, Miznobrio Baze, Padon Rudar Magan Marta, Televizia și Rom, Sagreito, Hrčekuleba și Cerier, Zirita de Mizne Vistusi, Hosgamoha Nebulio, Creditio, Zirita de Mizne Vișeleba, Hoscartofili 62, Svačro Bazda, Svoa Nebismiri, Sakmeno Bazda, Esetski Arari, da, concrete Bulio, i da vrte ga Marta, Eset Sara Surija, Meșe Milie, Tarmogit Vino, Čeve, Šepe se Beta Maxi, Stezdeba, Sadac, Firda Pirceria, Misi Zirita de Sakmenova, Esari Samšene Bulu, Samušaovi. Asevi Ari, Ganmarte Bulis, Acredito, Radat cotilebași, samșenevlu, samușau ebi, mizno brioba. Anu, arcerti puncti, rad zakari, ce n-arșe bisului. Șemdeg,
შეღავათიან პერიოდზე. შეღავათიან პერიოდზე იყო საუბარი, რომ ეს რა მოხდა, რომ ასეთი რამე თუ გაგიგიათ, რომ 12 თვის განმავლობაში ბანკმა მისცა 100% შეღავათი შეფესე ბეტამაქს. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ საკრედიტო ხელშეკრულებით და გენერალური ხელშეკრულებით ჩვენ შეღავათიანი პერიოდი ბატონი ნოდარის ხელმოწერი ქონდა 12 თვე 100% გადახდაზე და 24 თვე ძირითად ვადის გადახდაზე. ახალმა ადმინისტრაციამ გითხრა ძალიან ბევრი მოგივათო შეღავათებიო და გვითხოვა მხოლოდ 12 თვიანი 100% შეღავათი. კიდევ უამრავი წვრილ-წვრილი დეტალები არის, რომელიც შემიძლია გითხრათ, რომ ელემენტარულად აქ გვაქვს პუნქტი, რომ ხარები უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთის რეპუტაციას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ქართო და ბეტამაქსი ეს არის ურთიერთ მოთანამშრომლე სუბიექტები, ერთი გასცემს სესხს, მეორე იღებს სესხს, ეს სესხი უნდა მოხმარდეს საკმაოდ დელიკატურ და მგზნობიარე საკითხს, ეს არის 300 ოჯახის პრობლემა და ჩემთვის გაუგებარია თუნდაც 30-ში, როდესაც ბატონი ნოდარი ოფიციალურად დაბრუნდა დირექტორად, აღდგა უფლებამოსილებაში, მას არანაირი პრობლემა არ ჰქონდა არც მის საკრედიტო სამსახურს, რომ გამოეშვათ ერთი ზარი ტელეფონში მივიდოდი და აი ის, რასაც ახლა ჩვენ ვიხილავთ, ეს განიხილებოდა საკრედიტო საბჭოზე, ან საკრედიტო დეპარტამენტში და შესაბამისად ერთი საათის შემდეგ ეს თემა საერთოდ სასაუბრო არ იქნებოდა. კი ბატონო, ჩვენ ამ მასალას მთლიანად ხო, ნუ მე მაქსიმალურად მე ძალიან საინტერესო. ხო. ჩემსა და ქართულ ბანკს შორის არ არის. არა, ნუ გასაგებია, მე უბრალოდ არგუმენტები გითხარით იმასთან დაკავშირებით და გამოვიყენე ის საშუალება, როდესაც მე არ მქონდა პასუხისგაცემის საშუალება ბატონი ნოდარისთვის, როდესაც ის ეთერში ამბობდა რაღაც არგუმენტებს, მე ყველა მის შვიდივე არგუმენტზე მოგახსენეთ შვიდი პასუხი გამომდინარე კონკრეტული ფაქტებიდან. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს არის ძირითადი ხელშეკრულება. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ არც ერთი თეთრი, არც ერთი ლარი, არც ერთი გაბიკი ჩვენ კომპანიას ბეტამაქს არ მიუღია და აქ არის კიდევ ერთი პუნქტი, უბრალოდ ეს არ ეხება იურიდიულ თემას, რომ ჩვენ დამატებით წერილობით უნდა მივაწოდოთ იმას, რა ქვია, ქართუს სესხის ათვისებასთან დაკავშირებით ჩვენი მოსაზრება. არც დამატებითი წერილობითი შეტყობინება მე ქართუში არ გამიშვია, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ გავიგე რა ხდება. თუ საუბარი იყო ქართუსგან რაიმე პრეტენზიაზე საკრედიტო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ამის განხილვა შეიძლება ელემენტარულად ბანკშივე შიდა საბანკო დოკუმენტით. არა, ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ როგორ გითხრათ? ჩვენი მოთხოვნა ამ შემთხვევაში, ჩვენი მოთხოვნა არის, რომ იმ გენერალური ხელშეკრულების ფარგლებში, იმ საკრედიტო გადაწყვეტილების ფარგლებში, იმ საკრედიტო საბჭოს გადაწყვეტილების ფარგლებში მოხდეს აი ამ არასტანდარტული სესხის ისეთივე პირობებით გაცემა, რაც დაიწყეთ, რაც შევთანხმდით ერთ ადმინისტრაციასთან და მეორე ადმინისტრაციასთანაც. უბრალოდ ძალიან მარტივად მოკლედ ვიტყვი, წარმოიდგინეთ მახაზ მერცხულავას მდგომარეობა, რომელსაც უკან არის 300 ოჯახი და წავიდა ბანკიდან ადმინისტრაცია, მოვიდა ახალი ადმინისტრაცია, არ უნდა მისულიყავი ახალ ადმინისტრაციას. ან თქვენ რო ყოფილიყავით, როგორ მოიქცეოდით ჩემთან? ახალმა ადმინისტრაციამ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც იყო ამ გენერალური ხელშეკრულებიდან და საკრედიტო ხელშეკრულებიდან გამომდინარე. არა, ერთადერთი იყო აქ, რომ ერთობლივ ერთიან სესხს 10 აქ არის საბაზისო ხელშეკრულება, 10 მილიონიანი საკრედიტო ხაზი, პირდაპირ წერია ლიმიტი, ლიმიტი არ გაუზდია ახალ ადმინისტრაციას. შეღავათიანი პერიოდი პირიქით შეგვიმცირა, 12 თვე და 24 თვე ქონდა და შეგვიმცირა. ჯარიმები ნაკლები ქონდა გენერალური ხელშეკრულები და უფრო მეტი დაგვადეს. ყოველ დღიური 12% ყოველ ვადა გადაცილებულ თანხაზე. და შესაბამისად წარმოადგენთ იქ ყველა ეს დოკუმენტი, რაც ხელთ ქონდა და ახალმა ადმინისტრაციამ ჩათვალა, რომ ეს საკმარისია იმისათვის, რომ გაიცეს ერთიანი
საკრედიტო ხელშეკრულება. Და შემდეგ ამ ერთიანი საკრედიტო ხელშეკრულებიდან ერთი პატარა ნიუანსი მინდა უბრალოდ განმარტებისთვის, ვერც ერთი აი ეს პირობა ვერ შესრულდება იპოთეკებით და განშლით დატვირთვა შენებარე ობიექტების, თუ არ მოხდებოდა საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმება. შესაბამისად, საკრედიტო ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ ხდებოდა მიწის მესაკუთრეებთან ხელშეკრულების გაფორმება, მათიც გასაგებია, რომ იმიტომ რომ გაგიფორმო ხელშეკრულება და მიწა ჩემია, ან საცილო არის, მაჩვენე საკრედიტო ხელშეკრულება, რომ შენ ბანკი ნამდვილად გაფინანსებს. ეს იყო და ეს. ამიტომ რახან დროში ვიყავით შეზღუდული, რახან დროში, ეხლა საბურთალოს მიწასთან დაკავშირებით ხენ რაღაც სასამართლო პროცესი ქონდა ორში დანიშნული და ამიტომ ეს შეიძლება ეს პროექტი საერთოდ ჩაშლის ქვეშ დამდგარიყო, ვთხოვეთ ადმინისტრაციას, რომ ერთიანად გაგვიფორმეთ ეს ხელშეკრულება და შემდეგ პირდაპირ გვიწერია აქ ჩვენ პირობაში, რომ თანხის გაცემა მოხდება სამშენებლო სამუშაოებზე შესრულებული სამუშაოების მიხედვით. და კიდევ ერთი არგუმენტი, ერთიანად თანხის მოთხოვნა ჩვენ არ გაგვიკეთებია. ელემენტარული არითმეტიკა არის, რომ 10 მილიონის 1% არის 100,000 დოლარი და 12 თვის განმავლობაში 100,000 დოლარი საკმაოდ დიდი თანხა იმისთვის, რომ ზედმეტად გადაიხადოს კომპანიამ, ხო? ძალიან მარტივი ლოგიკაა. ამიტომ ვერ ხედავ მე აქ ვერანაირი რაიმე პრობლემას იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნულ სესხთან ატყდა ასეთი აჟიოტაჟი. მე ჩემი რაღაც გარკვეული მოსაზრებები შეიძლება მქონდეს ამასთან დაკავშირებით. ეს არის შეიძლება ჩემი და ბატონი ნოდარის პიროვნული ურთიერთობა და შეუთავსებლობა. ესეც არის, რომ შეგიძლია ბატონი მე და დარსალიას, როდესაც ის ჩემთან შეხვედრის შემდეგ უბრალოდ ხაზი მინდა გაუსვა ერთრამეს, რომ მე ინტერვიუ იმ დღესვე მივეცი მეცხრე არხს, ბატონი მედას დაუკავშირდი, მოვიდა მას ზუსტად იგივე, რაც ეხლა თქვენსაც ეხლა გელაპარაკებით. ჩემთვის ძალიან ადვილია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მე არაფერი არ მაქვს მოსაგონებელი, არაფერი არ მაქვს ინტერპრეტაცია გასაკეთებელი, ვამბობ იმას, რაც იყო. აგერ არის დოკუმენტები, აგერ ვარ მე და აგერ არის ქართულ ბანკი. მან თქვა, რომ მან არ იცოდა, რომ ეს ასეთი მდგომარეობა იყო, რომ ის წავიდოდა ბატონ ნოდართან და შემდეგ აუცილებლად 9 საათზე ამას უკვე ჩემ პოზიციას გააშუქებდა ამასთან მიმართებაში. ჩემ და სამწუხაროდ ასე არ მოხდა. ირ აბსოლუტურად იგივე, რასაც თქვენ გესაუბრებით. მე მივეცი ინტერვიუ მაესტროს, ჩემ და სამწუხაროდ ტელევიზორში იყო, რომ ეს კომპანიები არ გვეხმიანებიან პირიქით, იქით შევეხმიანეთ და ვთხოვე, რომ ოფისში მოსულიყვნენ და ზუსტად იგივე ყველაფერი და არც ეს გადაცემა არ გავიდა ეთერში. კავკასიასაც ზუსტად იგივე, ანუ ოსმალეთში რო ვიყავი დახლობით, აი ესე უყვების უყველაფერს. კავკასია მხოლოდ საინფორმაციო კოლაში ბოლო ეტაპი გაუშვა და ცოტა ძნელი იქნებოდა გარკვევა ჩეულებრივი მაყურებლისთვის, რა მოხდა და რა იყო. მე მგონი დეტალურად იმიტომ ვისაუბრე, რომ თქვენ გარკვეულიყავით რაშია სიტუაცია. ხო, ერთი დაუცილებლად რაც დასამატებელი მაქვს, რომ ჩემთვის უბრალოდ არის გარკვეული კითხვის ნიშანი, რომ რატომ მოხდა ბანკისგან ასეთი აგრესია, ვთქვათ, იგივე იმ საკრედიტო ხელშეკრულებაზე. დიდი ბოდიში, მაგრამ ადმინისტრაცია რო არ შეცვლილიყო, ბატონ ნოდარ ჯავახიშვილი აღარ აპირებდა ამ სესხის გაცემას. როდესაც ის ამბობს, რომ ბანკში თანხა არ არის, ერთ-ერთ არგუმენტად მოიყვანა, რომ ახალ ადმინისტრაციას უნდა ცოდნოდაო, რომ ბანკში თანხა არ იყო. 10-ში როცა ვაფორმებდით ამ გენერალურ ხელშეკრულებას, რა, მაშინ იცოდა, რომ ბანკში თანხა არ იყო და უბრალოდ ეს ფარატინა ქაღალდი იყო. არის მეორე მოსაზრება, რომ ხომ არ შეიცვალა გადაწყვეტილება ბატონ ბიძინაევანიშვილმა. მე არ ვიცი უბრალოდ, ეს თქვენთვის მომინდია და თქვენგან საზღვრეთ ესა, ხო? ძალიან რთული წარმოსადგენია ეხა ბანკის მართველი, რომელიც აღშფოთ და იმიტომ, რომ რატომ მიიღეს ბატონმა ბიძინამ და ქაღალბატონმა თინამ ის გარეშე ეს გადაწყვეტილება და შემდეგ ეს მიდის კონფრონტაციულ რეჟიმში, დაულაგდით, დავწყნარდით, დავაფორმეთ ეს ხელშეკრულება, მიულოცეთ ერთმანეთს. მე ამის შემდეგ ეს არ მომხდარა დაფარულად და დამალულად, ეს მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით გაუსვა. იმავე დღეს, როგორც კი ხელი მოეწერა ახალი ადმინისტრაციისგან ხელშეკრულებას, მე დავრეკე ქალბატონ თინას ოფისში, ქალბატონ ნათია ქობალიასთან და შეგიძლიათ გადაამოწმოთ, უთხარი, რომ ორივე ადმინისტრაცია მოაწერა ხელი და გონი გვეშველა მეთქი. ანალოგიურად 5 წუთის შემდეგ გადავრეკე ბატონი ბიძინას ოფისში ქალბატონ დეასთან, ის თანაშემწესთან, ზუსტად იგივე უთხარი, რომ ბატონ ნოდარმაც როგორც იქნა მოაწერა ხელი, ახალმა ადმინისტრაციაც მოაწერა ხელი, იქიდანაც მივიღე დადებითი ემოცია. ანუ ჩემთვის გაუგებარი აღმოჩნდა 30-ში დილით ბანკში მისული მახაზ მიცხულავასთვის საბუთებით და წარმოიდგინეთ ეხლა ეს ხელი კიბა საბუთებით, ხდება იმაზე, რა ქვია, კიბეზე ტელევიზია და მაპატიეთ, ნუ დანარჩენი თქვენ იცით, რომ თაღლითობისთვის აღარეთის ნასამართლები მახას მიცხოვავს ახალი კომპანია ბეტამაქსი, რომელმაც ჩაიფიქრა ქართულ წინაშე რაღაც შეთქმულება.
აუცილებლად მინდა განმარტო, რომ დღემდე არც ერთი თეთრი და არც ერთი ლარი არ არის მიცემული და მეორე არც ერთი ჭკუათყოფილი კლიენტი არ მიაყენებს იმ ბანკს ზიანს, რომელიც ბანკიდანაც ელოდება სესხს. Და კიდევ ერთი პატარა დამატება თუ შეიძლება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბატონ ბიზნესგან მე სრული უფლება მქონდა მიღებული, რომ ის 15 მილიონიანი საჯარიმო სასამართლო დავა გამეგრძელებია ქართულ ბანკთან, მე ეს არ გამიკეთებია. Da, mă tu rame zianis mihaineva mi-do, da, cartul bancii scris, da, mergi unde, at milionian, se, tutmet milionian, ce în puli, jobia, ho, elementarul, mă sem za debeli schodome, bi, ceata rebulia, ho, ho, da, o, tutmet milion, tandaka ucirebit, mă sem za debeli schodome, bi, ceata rebulia.